ამ წუთებში კი პარლამენტის თავმჯდომარე აკეთებს მედიასთან კომენტარს. როგორც ვიცით, ეს იყო წინასაარჩევნო დაპირებაც სახლ-მუზეუმების რეაბილიტაცია. ვიცით, რომ პირველად განხორციელდა პირველ რიგში, რომ შევაფასოთ ეს სამუშაოები და რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის ეს. მნიშვნელოვანია მერაბ კოსტავას სახლ-მუზეუმის რეაბილიტირებული სახლ-მუზეუმის გახსნა. მნიშვნელოვანია ჩვენი წარსულის შენარჩუნებისთვის, გაგებისთვის, ჩვენი ახალგაზრდა თაობისთვის, იმის მიტანისთვის, თუ როგორ მოიტანა საქართველომ, მოიპოვა საქართველომ დამოუკიდებლობა, რა გამოიარა ჩვენმა ქვეყანამ და დამოუკიდებლობისთვის მებრძოლმა თითოეულმა ლიდერმა. 36 წლის წინ, 1999 წლის 13 ოქტომბერს, მაშინ, როდესაც ეროვნული მოძრაობა თავის ზენიტში იყო, მან დაკარგა უპირობო ლიდერი ეროვნული მოძრაობის სიმტკიცის, სინდისის, ზნეობის განსახიერება მერაბ კოსტავა. ეს იყო ადამიანი, რომელიც ყველა ამ თვისებას ერთმანეთში აერთიანებდა და მისმა ტრაგიკულმა დაღუპვამ გარკვეული წყალგამყოფის როლიც შეასრულა. მიუხედავად იმისა, რომ საქართველომ ამის შემდეგ დამოუკიდებლობა მოიპოვა, ჩვენმა ქვეყანამ მაინც ვერ შეძლო არეულობის, შუღლის, ომების თავიდან აცილება და გამოვიარეთ ის წლები, რომელიც შეეძლო ჩვენს ქვეყანას თავიდან აეცილებინა. ჩვენთან გვერდში რო ყოფილიყვნენ ისეთი ზნეობის და ისეთი სიმტკიცის მატარებელი ადამიანები, როგორიც მერაბ კოსტავაა. ამ სახლ-მუზეუმს დატვირთვა აქვს იმ გაგებითაც, რომ დღეს სულ უფრო ცოტა ადამიანია, რომელიც პირადად იცნობდა ან პირადად მოსწრებული არის მერაბ კოსტავას, მის მოღვაწეობას, მის გამოსვლებს, მის როლს ჩვენს დამოუკიდებლობაში და მნიშვნელოვანია, რომ ასეთი ექსპოზიციებით განსაკუთრებით ჩვენს ახალგაზრდა თაობას მიეცეს შესაძლებლობა, რომ ზუსტად დაინახოს თუ რა როლი ჰქონდა მერაბ კოსტავას ამ საერთო ეროვნულ საქმეში. ვენეციის კომისიის დაფინანსება ბატონო მოვა, აუცილებლად მოვა. პარტიებთან დაკავშირებით ახალ რეგულაციებს პარლამენტი დღეს სამი მოსმენით დაამტკიცებს. პარალელურად თქვენ ამბობთ, რომ მალე იქნება სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოშიც. ვის შეეხება და რა მიზანი აქვს ამ სარჩელს რომ განმარტოთ? მეც დავამატებ, ხომ? ოპოზიციური ველის მოსუფთავება პარტიების აკრძალვით გადაწყდა. თქვენი აღქმების საფუძველზე გეგმავთ, რომ აკრძალოთ პარტიები. გუშინ ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ 10-მდე პარტია იქნება, ვისაც შეეხება და ამიტომ გვინდა რომ დაზუსტება გკითხოთ. რომ გვითხრათ და ვის ეხება. მიზანი არის ძალიან ცხადი და ყველა ქვეყანა, რომელსაც აქვს პრეტენზია რომ იყოს დემოკრატია, ზრუნავს იმაზე, რომ ჰქონდეს თავდაცვისუნარიანი დემოკრატია, რაც გულისხმობს, რომ დემოკრატიაში, დემოკრატიულ პროცესში არ არის ანტიდემოკრატიული დემოკრატიის მტერი პარტიებისთვის. ეს არის მთავარი არსი თავდაცვისუნარიანი დემოკრატიის. და თუ გვინდა ჩვენ, რომ ქართული დემოკრატია გადარჩეს, თუ გვინდა ჩვენ, რომ ქართული დემოკრატია განვითარდეს, არ უნდა დავტოვოთ სივრცე რადიკალი ანტიკონსტიტუციური ძალებისთვის. და სწორედ ამას ემსახურება საკონსტიტუციო სარჩელი, რომლის უკანაც დგას 1,120,000 ამომრჩეველი, რომელმაც შარშან არჩევნებში ზუსტად ამ იდეას დაუჭირა მხარი. თქვენ იცით, რომ ამის შემდეგ ჩატარდა ძალიან სიღრმისეული საპარლამენტო გამოძიება, რომელმაც რამდენიმე თვე იმუშავა, 450 გვერდიანი ანგარიში შეიმუშავა კომისიამ, რომლის საფუძველზეც პარლამენტმა მიიღო დადგენილება და შეაფასა სრულად ის ერთის მხრივ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდი და მეორეს მხრივ 2012 წლიდან მოყოლებული მასთან ერთად პოლიტიკურ ალიანსში მყოფი ძალების პოლიტიკური დანაშაულები და დანაშაულები ჩვენი კონსტიტუციის წინააღმდეგ. ამიტომ მიზანი არის ზუსტად ეს, რომ დავიცვათ ჩვენი დემოკრატია რადიკალი, ექსტრემისტი, ანტიკონსტიტუციური ძალებისგან. რაც შეეხება ინსინუაციებს თუ რა არის მიზანი. რა თქმა უნდა, მიზანი ეს არ არის. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ექსტრემისტული ძალა ვერ იქნება ოპოზიცია. ეს ერთმანეთს ეწინააღმდეგება. ექსტრემისტები არიან ექსტრემისტები და რამდენიმე პოლიტიკურმა ჯგუფმა, მათ შორის ნაციონალურმა მოძრაობამ, თავის თავი უკვე დააყენა ოპოზიციურ დემოკრატიული ოპოზიციის ზღვარს მიღმა, იმით რომ არ მონაწილეობდა არჩევნებში, იმით რომ აპირებდა 4 ოქტომბერს ხელისუფლების დამხობას. ასე რომ ნაციონალური მოძრაობა და. მასთან ალიანსში მყოფი სხვა მსგავსი ჯგუფები არ არიან ოპოზიცია. ეს არიან ექსტრემისტული, ანტიკონსტიტუციური, რადიკალი ჯგუფები. ჩვენი მიზანი არის, რომ სარჩელით, რომლის უკანაც დგას 1,100,000 ადამიანი, მივმართოთ საკონსტიტუციო სასამართლოს, ეს ჩვენი მათ შორის ვალდებულება არის, რომლის უკანაც დგას ხალხის მიერ მონიჭებული მანდატი. შემდეგ საკონსტიტუციო სასამართლომ განსაჯოს ვის რა ეკუთვნის, ვის რა არ ეკუთვნის, ვინ რა დაარღვია ან არ დაარღვია. პარლამენტის თემები რომ საბოტაჟი გინდება ეს მეორე რიგით გინდება ლელოს და გახარიას საბოტაჟი. მე ყველას მოგიწოდებთ, რომ წაიკითხოთ პარლამენტის საგამოძიებო კომისიის 450 გვერდიანი დასკვნა, ან გაიხსენოთ კომისიის მუშაობა, კადრები და ყველა კარგად ამოიკითხავს დასკვნაშიც და ვის ვინც თვალსადენებდა საგამოძიებო კომისიის მუშაობას, ყველა ძალიან კარგად ხედავდა თუ რა შედეგამდე მივიდა საგამოძიებო კომისია, რომელ პოლიტიკურ ჯგუფებთან რა პრეტენზიები არსებობს, რატომ ვფიქრობთ, რომ კონსტიტუცია დაარღვია ამა თუ იმ პოლიტიკურმა ჯგუფმა, რაც შეეხება კონკრეტულ პარტიებს, კონკრეტულ ჩვენს სარჩელში წარდგენილ პრეტენზიებს, ამას უახლოეს რამდენიმე დღეში იხილავთ, როდესაც სარჩელი შევა საკონსტიტუციო სასამართლოში და გასაჯაროდებს. პარლამენტთან დაკავშირებით, აქციებთან დაკავშირებით ახალ რეგულაციებზე გკითხავთ, რატომ დადგა დღის წესრიგში და რას საზღვევს? NGO-ები ამბობენ, რომ სურთ პროტესტის აკრძალვა და ასევე ქუჩის ოპოზიცია ამბობს, რომ არ დაემორჩილება აი ამ წესებს, ესეც რომ შევაფასოთ. არავინ არ უყურეთ, არანაირი რეგულაცია არ იცვლება. როგორც აქამდე ათწლეულები მოქმედებდა წესი, რომ პროტესტი შეგიძლია გამოხატო სადაც გინდა, ეს წესი ისე მოქმედებს. როგორც აქამდე მოქმედებდა წესი, რომ პროტესტის რაოდენობიდან, ადამიანების რაოდენობიდან გამომდინარე, თუ არ არის საჭირო გზის გადაკეტვა და ადამიანები ეტევიან მოედანზე ან სხვა მიმდებარე ტერიტორიაზე, არ უნდა გადაკეტო გზა. ეს წესი მოქმედებს ჩვენთან წლებია და ეს წესი მოქმედებს სამყაროში ყველგან. ასე რომ არაფერი ამაში სიახლე არ არის. სინამდვილეში, რასაც უცხოეთიდან დაქირავებული ეს ორგანიზაციები ამბობენ, არის ის, რომ აქამდე ისინი მათ ჰქონდათ შესაძლებლობა თავი დაეძვრინათ კანონის დარღვევის გამო პასუხისმგებლობისგან. და ახლა წუხან იმაზე, რომ შეიძლება თავი ვერ დაიძვრინონ და ისე დაარღვიონ კანონი. და ასე არ არის აწყობილი სამართლებრივი სახელმწიფო. სამართლებრივი სახელმწიფო და ქართველი ხალხის ნება გამოხატული ამ კანონებში გულისხმობს იმას, რომ ვინც კანონს დაარღვევს, ის მას უნდა შესაბამისი სანქცია დაეკისროს და ეს სანქცია ისეთი უნდა იყოს, რომ ჰქონდეს პრევენციული ფუნქცია, ანუ ადამიანს არ უღირდეს მისი დარღვევა. შესაბამისად ჩვენ ვნახეთ, რომ არსებობს შექმნეს სპეციალური ყულაბები, რომლითაც წინსწრებით აფინანსებენ კანონდარღვევას, გამოწერილი აქვთ, ესე ვთქვათ, თავისუფალი თუ ღია ჩეკი ამ ადამიანების, რომ მიდი დაარღვიე, გადაკეტე 20 კაცმა რუსთაველის გამზირი, პრობლემა შეუქმნელი მილიონნახევრიან ქალაქს და ყველაფერი გადახდილია. აი ესე ყველაფერ გადახდილზე რომ იყვნენ, ასე რა თქმა უნდა, ამის გამო იყვნენ, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობის მიღმა, შესაბამისად მიზანი არის, რომ დაბრუნდეს ყველა საკანონმდებლო კანონებზე ერთას კითხავთ, ვენეციის კომისია აბსურდული დასაბუთებით ითხოვს გრანტების კანონის, ამერიკული ფარას, ასევე მაუწყებლობის დაფინანსების კანონის გაუქმებას ან შესწორებას. ვთქვათ, რატომ გთხოვენ ახლა ამ კანონს? მით უმეტეს თქვენ ხომ ენდობოდით ვენეციის კომისიას და ახლაც ენდობით აი ამ ჩვენ დიდი ხანია უკვე ვსაუბრობთ, რომ სამწუხაროდ ვენეციის კომისიამ აბსოლუტურად შეცვალა საკუთარი პრაქტიკა, უკვე რამდენიმე წელია. მანამდე ვენეციის კომისიას ჰქონდა მკაფიოდ სამართლებრივი დასკვნები და ჩვენ უკვე რამდენიმე წელია ვხედავთ, რომ ეს არის პოლიტიკური დასკვნები და პოლიტიკური ანგარიში. და ეს დასკვნა, ეს ანგარიში არის ყველაზე კარგი მაგალითი, რომ ვენეციის კომისია იქცა პოლიტიკური დასკვნების შემდგენელად და არა სამართლებრივი დასკვნების შემდგენელად. მაგალითად, არა რა თქმა უნდა, მაგალითად, როცა საუბრობენ ფარაზე, რომელიც მოქმედებს ამერიკაში, საუბრობენ, ანუ იმასაც ვერ ბედავენ, რომ თქვა, ანუ ამერიკაში რომ მოქმედებს კანონის უზენაესობას ეწინააღმდეგება, ამერიკას ვერ უბედავს ვენეცია. მაგრამ ამბობენ, რომ იქ კი არისო, მაგრამ ჩვენ აი საქართველოში რომ მოქმედებს იმაზე ვამბობთ. ანუ აი აბსოლუტური, ნუ რა გითხრათ ეხა, იმდენი მაინც ეყოთ სითამამე, რომ მაშინ თქვა, რომ ამერიკაში რაც მოქმედებს, ისე ეწინააღმდეგება კანონის უზენაესობას. ამიტომ კიდევ ერთხელ ნებისმიერი იურისტისთვის ცალსახა არის, რომ ეს არის პოლიტიკური დასკვნა და არანაირი. კავშირი აღარ აქვს იმ ძირეულ ამოცანასთან, რომელიც ვენეციის კომისიას ჰქონდა, გეტყვით, ჰქონდა სამართლებრივი დასკვნებთან დაკავშირებით. რაც შეეხება სტიგმატიზება რაში მდგომარეობს? თუ ამერიკაში არ სტიგმატიზდება, როგორ შეიძლება ის სტიგმატიზდეს საქართველოში? რამე სხვადასხვა ჯიშის ხალხი ვართ ამერიკაში და საქართველოში თუ რა ხდება? ანუ აბსურდია აბსოლუტურად ეს დასკვნა, რომ ის რაც ამერიკაში მისაღებია, არ არის ქართველებისთვის მისაღები. თუ ეხლა ასე სეგრეგაციულად უნდა შემოგხედოს ვენეციის კომისიას, ნუ ეს კიდე ცალკე საკითხია. გითხოვთ თუ შეიძლება ბატონ შალვა, ევროპულმა პლატფორმამ დემოკრატიული არჩევნებისთვის, სადაც ახლა მუშაობს ელენე ნიჟარაძე, ადრე ისპედის ხელმძღვანელი ვინც იყო, გამოაქვეყნა დასკვნა, სადაც საუბარი არის, რომ დამკვირვებლები, რომლებიც თვითმმართველობის არჩევნებზე იმყოფებოდნენ საქართველოში, რეალურად იყვნენ ყალბი დამკვირვებლები და უბრალოდ ფასადური იმიჯის შესაქმნელად იყვნენ ჩამოყვანილი. რისი მანიშნებელია ის მაშინ, როდესაც ელენე ნიჟარაძე უკვე არის მხილებული არჩევნების ჯერ კიდევ 2005 კოპიების გაყალბების პროცესში, ხო და რას აჩვენებს ეს სურათი, შეიძლება თუ არა იყოს ეს დასკვნა საკმაოდ. ასევე დავაზუსტებ იმასაც აპელირებენ, რომ ელთოს მოწვევა იყო დაგვიანებული და დრო არ იყო საკმარისი. უბრალოდ რა თქმა უნდა, როცა სიყალბეზე საუბრობს ის ორგანიზაცია, რომლის წევრიც არის პარალელური დათვლის გამყალბებელი, ნუ ეს უკვე არის თავის თავში წინააღმდეგობა და ცინიზმი. სხვათა შორის საზოგადოებას ვეტყვი, რომ ეს ეპტო რაიმე ესეთი ორგანიზაცია კი არ არის, არის ჩვეულებრივი NGO, თუ არ ვცდები მონტენეგროში სათაო ოფისით, რომლის დამფუძნებელი და წევრი არის ისვედი. და ამიტომ არის რაღაც 10 ორგანიზაციის გაერთიანება ისვედის მსგავსი საარჩევნო თაღლითების და ეხლა ნუ თაღლითი ორგანიზაცია რო გეყოლება წევრად და თაღლითი გეყოლება თანამშრომლად, რომელმაც გააყალბა პარალელური დათვლის შედეგები იმისთვის, რომ ქვეყანა გადაეტრიალებინა, ეხლა იმათ სიტყვას ფასი რა თქმა უნდა არ აქვს. ასევე გეტყვით, გუშინ ელთოს თავმჯდომარის მე გკითხავთ ახლა ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ მისი პრემიერობის დროს პარტიიდან წასული ხალხი აფინანსებდა რევოლუციას და აღგულიანებდნენ ლევან ხაბეიშვილს. თქვენ თუ გქონდათ ინფორმაცია, რომ თქვენი ყოფილი თანაპარტიელები, თანაგუნდელები აფინანსებდნენ რევოლუციას? ეს ინფორმაცია თქვენ გქონდათ და თქვენი რესპონდენტები საუბრობდნენ ამაზე, ხაბეიშვილი და მისი პარტიის წევრები, ასე რომ შეგეძლიათ მათ კითხოთ და მათგან გაიგოთ ზუსტი ინფორმაცია. ინფორმაცია მოგაწოდეთ ახლა. კობახიძემ თქვა ეს განცხადება მან გააკეთა. მისი პრემიერობის დროს ღარიბაშვილი და ლილუაშვილი წავიდნენ. პრემიერ-მინისტრი საუბრობდა ზუსტად იმავე ხალხზე, ვიზეც საუბრობდა ხაბეიშვილი და მისი პარტიის წევრები, ასე რომ შეგიძლიათ მათგან იკითხოთ, ისინი ხო უფრო გახსნილები არიან თქვენთან და პირდაპირ გეტყვიან. შალვა დაჭერილი მაშინ ეს ადამიანები თუ დამხობას აანონსებდნენ, თქვენი ყოფილი თანაპარტიელები, ვინც ხელს უწყობდნენ ხაბეიშვილს, აგულიანებდნენ. აქ სიღრმეებში შესვლა საჭირო აღარ არის. მთავარი არის, რომ ხელისუფლების გადატრიალების გეგმა ჩაიშალა, ჩაიშალა ზუსტად იმიტომ, რომ გამართულად იმუშავა ჩვენმა უსაფრთხოების სისტემამ, ჩვენმა სამართალდამცავებმა, როგორც წინასწრებით, ისე წინასწარ გამოცხადებული დამხობის დღეს, ისე შემდეგ მიდის გამოვლენა ყველას, ვინც ამ ძალადობაში იყო ჩართული, მათ შორის იქნება ეს მოძალადე უშუალო, შემგულიანებელი, ორგანიზატორი თუ ასე შემდეგ, ყველაფერს დაერქმევა თავის სახე. თუ იცით, რომ დამხობას ორგანიზებდნენ, აფინანსებდნენ, უწყობდნენ ხელს დამხობას, რევოლუციას, ხელს აფარებთ ყველა ვისაც ჩადენილი აქვს სისხლის სამართლის დანაშაული, რა თქმა უნდა, ყველას გამოვლენა არის ჩვენი სამართალდამცავი სტრუქტურების. ანუ გამოავლეთ ყოფილ თანაპარტიელებს და დაიჭერთ? ყველა ვისაც ჩადენილი აქვს სისხლის სამართლის დანაშაული და განსაკუთრებით დანაშაული საკუთარი ქვეყნის წინაშე, ყველა იქნება გამოვლენილი და მთავარი არა რა თქმა უნდა, არა რა თქმა უნდა. სწორედ ირაკლი კობახიძის პრემიერობის დროს ისინი წავიდნენ. არა, ეს არის ზუსტად აბსურდი, თქვენ გინდათ რაღაცები მიაკეროთ ამ გამონათქვამებს, ზუსტად ეს არის მთავარი მანიპულაცია. არსად არ თქმულა, როგორ პრემიერობის დროს წავიდნენ და აფინანსებდნენ რევოლუციას და შემდგომ ხელს უწყობდნენ რევოლუციას. და თქვენი სპეკულაცია, თქვენ გინდათ რომ სპეკულაცია ააგოთ ამაზე და ზუსტად ეს არის მთავარი სისუსტე, რაც თქვენ ტელევიზიას აქვს და ამიტომ ჩაფლავდა მათ შორის 4 ოქტომბრის წინასწარ გამოცხადებული რევოლუცია. ელთოს თავმჯდომარეზე მინდა გკითხოთ ბატონო შალვა, ჩამოსული. ვრცელი განცხადება ვნახეთ, იგივე ნეპალიზაციასთან დაკავშირებით ოპოზიციას ამის სურვილი ჰქონდა თბილისის ქუჩებშიო. რა მიზნები ჰქონდა რეალურად ოპოზიციურ ჯგუფებს, რომლებიც ქუჩაში იყვნენ გამოსულები? დღეს ვხედავთ ეხლა უკვე ჩირგვებში შემალულ რადიკალებს, რომლებიც ყველა ემიჯნება, არ ვიცოდი, არ მეგონა, უი ეს რა დაგვემართა და ასე შემდეგ. გეგმა არ გამაცნეს, გეგმის პირველი გვერდი წავიკითხე და მეორეზე ვეღარ გადავედი და ვერ მოვასწარი, გეგმა არ არსებობდა და ასე შემდეგ. სინამდვილეში იყო ძალიან გამართული გეგმა და აბსოლუტურად ასე ვთქვათ, ცივსისხლიანად დაგეგმილი სახელმწიფო გადატრიალება და შემთხვევით არ იყო გამოყენებული სიტყვა ნეპალი და შემთხვევით არ იყო პროპაგანდა აწყობილი ნეპალთან დაკავშირებით. გეგმა არსებობდა 4 ოქტომბერთან დაკავშირებით. გეგმა იყო მასობრივი ქაოსის და არეულობის მოწყობა, ის რაც მოხდა ნეპალში და ამ ამღვრეულ წყალში შემდეგ ძალაუფლების თევზის დაჭერა. გეგმა არ იყო რაღაც ნახაზების გაკეთება, იმაზე ფიქრი და გადმობირება რაღაც ჯგუფების და ბატალიონების და ასე შემდეგ, ვინაიდან ასეთი გეგმები ადვილად იშიფრება და პრევენციაც ხდება. გეგმა სწორედ იყო აწყობილი იმაზე, რომ უნდა ყოფილიყო ქაოსი, მასობრივი არეულობა, რომელიც წინასწარი, ასე ვთქვათ, ტალღების განჭვრეტა რთული არის ორგანიზატორისთვისაც და რა თქმა უნდა სახელმწიფოსთვისაც და ამ ამღვრეულ წყალში შემდეგ დაეჭირათ თავისი ძალაუფლების თევზი. და ჩვენ ვნახეთ, რომ ეს გეგმა იყო აბსოლუტურად სინქრონიზებული უცხოელებთან და მათგან ორგანიზებული და ვნახეთ წუთობრივად, მე ამაზე ვისაუბრე კიდევაც, წუთი წუთში რაც ხდებოდა თბილისში, როგორ ეხმაურებოდა ამას ზოგიერთი ევროპარლამენტარი, რასა იუკნევიჩიანე და მსგავსნი, მათ შორის მოლდოვის პრეზიდენტი და როგორ აცდენილი იყო მათი გამოხმაურებები. თუ დააკვირდებით, საუბრობენ ძალადობაზე პოლიციის მხრიდან, მაგალითად მიხაილ როტის პოსტში უწერია, პოსტში უწერია ძალადობაა, როდესაც ყველა ვხედავით, რომ თბილისში აბსოლუტურად პირიქით იყო საქმე, რომ იყვნენ მოძალადე ჯგუფები, რომელიც უტევდნენ პრეზიდენტის რეზიდენციას. ასე რომ გეგმა არსებობდა, გეგმას ერქვა საქართველოს ნეპალიზაცია და ნეპალის სცენარის მოწყობა, აქ სისხლის გუბეების დაყენება და ის რამდენიმე ათასი ადამიანი, ვინც მივიდა თავისუფლების მოედანზე 4 საათზე, მათ ზუსტად ამ გეგმას მოაწერეს ხელი, როდესაც პაატა ბურჭულაძეს და ზოდელავას მიერ გამოცხადებულ ნაბიჯებს ტაში დაუკრეს და ყიჟინით შეხვდნენ, როგორც ამას გამოცემა პუბლიკა გვაქვს. ეუთო? აქციაში მონაწილეების შეხვდა ჩამოსული. ვნახეთ, რომ მივიდა რუსთაველზე, გამოუცხადა მხარდაჭერა იქ მდგომებს. რას ამეტყველებს მისი ეს საქციელი? ეს მეტყველებს ერთ რამეს, ეს მეტყველებს ერთ რამეზე, რომ ქართულმა ხალხმა კიდევ ერთხელ უნდა გავაცნობიეროთ ერთი რამე. არ არსებობს წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგი. ეს ყველაფერი არის ქიმერა, მოფიქრებული კონსტრუქტი იმისთვის, რომ თავს მოახვიონ პატარებს და სუსტებს. და ჩვენ გვესაუბრება, რომ თითქოს რაღაცა წესრიგი არსებობს, თუ თითქოს რაღაცა ნორმებია, რომლებსაც ყველა ქვეყანა სახელმწიფო ემორჩილება. აი ამისი დასტური იყო ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც აქ ეუთოს მოქმედი თავმჯდომარის მანდატით იმყოფებოდა, მისი მონაწილეობა კანონსაწინააღმდეგო შეკრებაში, თბილისელებს გადაგვიკეტა გზა ფაქტობრივად და ამითი დაგვანახა, რომ არაფერს არ ნიშნავს ქართული სახელმწიფო, არაფერს არ ნიშნავს მერაბ კოსტავას მიერ გავლენილი გზა ჩვენი დამოუკიდებლობისთვის, ჩვენი სახელმწიფოსთვის, ჩვენი კანონებისთვის ეს ყველაფერი არაფერს არ ნიშნავს, ნულია ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრის თვალში და ჩვენც მისთვის არაფერს არ ნიშნავთ საერთოდ. ერთ 39 წამიან ვიდეოს ანაცვალა საკუთარი რეპუტაცია როგორც ეუთოს მოქმედმა თავმჯდომარემ. ბატონო შალვა, რუსეთის ბოქსის ფედერაციის პრეზიდენტი რა მისიით იყო, თუ გაქვთ ინფორმაცია ჩამოსული საქართველოში, ეს არის კაცი, რომელსაც არ გაქვთ ინფორმაცია? ხომ არ იცით რა მისიით იყო, ვისთან ჰქონდა შეხვედრა? საერთოდ არ მაქვს ამაზე ინფორმაცია. მადლობა. მადლობა.